ხელმძღვანელობ ტრავმატოლოგიურ ორთოპედიულ დეპარტამენტს, რომელიც არის გაშლილი 20 საწოლზე. რაც შეეხება ტრავმას, ჩვენ არჩევის საშუალება და უფლება არ გვაქვს, რა ტრავმა შემოდის ამ საავადმყოფოში, ფაქტიურად ვცდილობთ, რომ ასეთი ავადმყოფები ყველა იყოს დაკმაყოფილებული და ჩაუტარდეს ის სათანადო მკურნალობა, რაც თანამედროვე ტრავმატოლოგიაშია. ჩვენ ძალიან გვეხმარება ის, რომ ჩვენს ამ საავადმყოფოში არის ძალიან კარგი რეანიმაციული განყოფილება. მძიმე ავადმყოფები ხვდებიან ჯერ რეანიმაციულ განყოფილებაში და შემდეგ თავსდებიან ტრავმატოლოგიურ განყოფილებაში მკურნალობის გასაგრძელებლად. რაც შეეხება ორთოპედიას, ჩვენი მიმართულება არის სკოლიოზი, ხერხემლის გამბუდება, მათი ოპერაციული მკურნალობა, მსხვილი სასელის ენდოპროტეზირება, მეჯბარძაყის, მუხლის და მხრის სახსრების ენდოპროტეზირება. ეს არის რევმატოიდული კოქსარტროზები, არის დისპლაზიური, თანდაყოლილი დისპლაზიური კოქსარტროზები და რაც მთავარია, ჩვენი მიმართულება არის ონკოლოგიური პროტეზირება. სხვა შორის ამ ბოლო პერიოდში შეინიშნება ონკოლოგიური ავადმყოფების პროცენტული ზრდა და ამასთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა, ონკოპროტეზებიც ძალიან ბევრი კეთდება ჩვენ კლინიკაში. ეს მიმართულებები, რაც მთავარია ორთოპედიაში და აგრეთვე ჩვენი ერთ-ერთი მიმართულება არის ფრთხილ მტერფიანობა, ანუ მტერფიანობის ოპერაციული მკურნალობა. პოსტ-ოპერაციული დეფორმაციები, ან არასწორად შეხორცებული მოტეხილობები, ან და ცრუ სახსრები და სხვა პათოლოგიები, რაც შეეხება ამ ტრავმის ნარჩენ მოვლენებს. ჩვენი დეპარტამენტი არის კათედრის სამედიცინო უნივერსიტეტის საბაზო ტრავმატოლოგიურ ორთოპედიული დეპარტამენტი. გარდა მკურნალობისა, ჩვენ აქ ვატარებთ სტუდენტებს, სტუდენტები დადიან ჩვენთან, ნახულობენ ამ ოპერაციებს, ვუტარებთ ლექციებს, ვინაიდან ამ საავადმყოფოს ქვია საუნივერსიტეტო კლინიკა.